მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ბოლტი და მიდეთ დღევანდელ ვიდეოში ვუყურებთ TikTok-ებს. ოღონდ ქართული TikTok-ი არ არის, უბრალოდ უცხოელი TikTok-ერები არის, რომლებსაც დიდი ნახვები აქვს. ნახოთ რა ვიდეოები ესენი და რა თქმა უნდა, თუ მინდათ ქართული TikTok-ის თავი აქვთო, მაშინ დალაიქეთ ვიდეო. მოდი ამდენ 2000 ლაიქზე, თუ 2000 ლაიქზე, მაშინ გადავიღებ რეაქციას ქართულ TikTok-ზე. ოღონდ. და მიკომენტარეთ, რომელი ქართული TikTok-ის TikTok-ები გინდა რომ დავარეაქტო, იმიტომ რომ არ მყავს გამოწერილი ქართული TikTok-არხები. For users არ მყავს ქართული TikTok-ების ვიდეოები, იმიტომ ეს კომენტარები ისი TikTok-ი გინდა რომ ნახოთ. ეს კიდევ დავიწყეთ ყურება. პირველი არის ზარკინგის ვიდეო, რომელსაც 17 მილიონი ლაიქი. მოდი მეც ამას შორის შევალ, იმიტომ რომ ზარკი ისეთ მაგარ ვიდეოებს იღებს და დარწმული ვარ, რომ ესეც უმაგრესი იქნება. აბა მეტი რა გინდა უბრალოდ? მეტი რა გინდა? Всё, ყველაფერი მზად არის. მზად არის იმისთვის, რომ დაალაიქო რა. გადაო. ოუ, ჩრდილს დააკვირდი, ჩრდილს დააკვირდი. რაღაც ზედმეტად დიდი ჩრდილია, ხო თითქოს? თვითონ რაც არის, იმასე რაღაც უკუთხედი ჩრდილი რატო? გასაგები რატო? ვერ ხვდები რა არის ეს? სარკია პროსტა. მოიცა. დასაწყისში როგორ იყო ეს? მაინც ვხვდები, რანაირად ვიშაობს ეს, მაინც ვხვდები. მოიცა, ეს კაი შუაშია, მაგრამ მეორე მხარე საითეს დადის ის სადარი. ანუ ეს შუაში აქვს სარკე, რომელი ფეხი ნაღდი? ანუ ერთი ფეხი არ იკლილია ერთი ფეხი, რომელი ნაღდი? რაღაც ისე ეჭირა ალბათ ეს, რომ აღარ ჩანდა არაფერი რა. ძალიან მაგარია, ძალიან სენტიმენტად მაგარი არის. მართლა 17 მილიონ ლაიქს ნამდვილად იმსახურებს. ოპ, მოიცა. რა ხდება, ვერსად ვერ იმალება. Всё, ბაზარია სარკეში. სყორა გზა. მოიცა და. ვინ ელოდის ის გავსა რაღაცას? ყველაფერს ელოდე, ეხლა მეთქი პოსა შეხტება თქო და რაღაც მარტო იქ დარჩება თქო და ის არ ველოდი რომ საკუთარი თავი დაეხმარებოდა ამ ყველაფერში. ვახ, ჩიმიკაი, ყველაზე მაგარი ისა კიდე რომ საკუთარი თავი დაეხმარა დამალვაში, მაგრამ თან ბოლომდე არ დაეხმარა და მაინც გაწერა საკუთარმა თავმაც. და მაინც იპოვის. მაგას ელოდებოდი ხარო მეორე ბიჭი გაკვირებული ყოფილიყო რა მისი შენაკ საიდან შეხوار შემოგიშვი აქ საიდან მოხდი მაინც ლაიქი რა თქმა უნდა 13 მილიონ 200 ლაიქი ნახოთ რა არის So some see this glass is half full some see it is half empty but I see it as a piece of cake აღარ მიკრის უბრალოდ რომ რაღაც ესეთ რაღაცებს ჭრიან, მაგრამ ნამცხვარი მოიცა, მთლიანად როდის გადაიცა ეს რანაირად? აშკარად, ანუ ეს ნამცხვარი არისო, ანუ ისეთი ნამცხვარი არისო აშკარად, როგორც წინაზე დავარეაქტე, ნამცხვრებსო ჭრიდნენ, ხელი ნამცხვარიო იყო და მსგავსი რაღაცები. ეს არ არის ეგ აშკარად, რაღაცა დამონტაჟებული აქვს ისე, რომ ჭიქის ფორმა აქვს. თუ მართლა ჭიქა ნამცხვარი არის, წყალი ჩასხმული, სურათი გადაღებული და ეგ თავიდან როგორი იყო ეს ნამცხვარი, უკვე ეგ მაინტერესებს. ძალიან მაგარია. ლეგენდა TikToker-თან მოვედით უკვე ხაბისთან, თუ ხაბი როგორი ეკითხება და წერი კომენტარებში ქართული ასოები, თორე თქვენს ინგლისურად ამიწერთ, მაინც ვერ დავიკითხო. მოკლედ უგიჟესი TikToker, რომელსაც რაღაც გენიალური იდეა მოიფიქრა, უბრალოდ სახის აჩვენებს და ხელებს იქნებს. Всё, მორჩა ამის TikToker-ი. გენიალური არის უბრალოდ. უგენიალურესი TikToker-ი. მიულაიქოთ 23 მილიონში მე შევიდით. გამარჯობა. 23 ვეფხარ, გამარჯობა. ოპა, კოპირაიტი მაგრამ არ მომწონს. აჰა, კაი. უბრალოდ დიბილობა რაღაცა საულაი მიღაცა. მიდი, გასწავლე როგორ და რეალურად. როგორ უნდა გაკეთდეს რეალურად? ოპაშიო. ოპა, აკაუნტი რა თქინდოდა თიმდესო ჩალენჯობდი? აი როგორ უნდა. იგივე აკაუნტზე ვართ, მოკლედ ხახნო თუ აი ამ TikTok-ები და რომელსაც ხე ხავნახულობთ, რომელი მაინც თუ გაქვთ ნანახი, დაკომენტარეთ რომელი TikTok-ი არის, რომელიც უკვე ნანახი ქონდა, იმიტომ დაწმობილება ძალიან ბევრს აქვს ნანახი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული TikTok ვიდეოები. ამიტომაც ეგეთი ამა ვიდეოსაც ეგრე ქვია ხო წეს ყველაზე პოპულარული TikTok ვიდეოები, ან რაღაც ეგეც და მოკლედ ნახოთ ახლა ბანანზე რა ხდება. ა ბანანის გარჩევას გასწავლის.
აუ ვიღაცა მართლა სერიოზულად რო ესე არჩევდის ბანანს რა ბანანსო მივიტან და შენ თუ გადახსენი რაღაც ჭამ და ის მოიცოდი რაღაც ეგეთი ამბები რო აუ ხაბი გვაჩვენე როგორ უნდა რეალურად როგორ უნდა გვასწავლე თორე დავიტანჯით ხალხი აი ის ყოველ ბანანის კიდვაზე ისე ისე ვცდილობთ როგორ უნდა შო შო გარი მაგარი სახით აკეთ ეს მოყოლები შიო ბოლოს იხელებ გამოუშით შიო ნათი რატო წოლობდით ესე ტყუილად ამდენ ოპა ცეპი აი ეგ რა ხდება ნამდვილად არ ვიცი ეს ნანახი არ მაქვს თუ მაქვს ნანახი ჰა რატო რატო არ უნდა გაიკეთებინა ხო შეიც მაგას ფიქრობ ხო შიო რა უნდა ჩემი კაი მოხსენი პირდაპირ ეგარი ეგე შიო აჰა ეგარიო რა უნდა და ლაიქები საერთოდ ხო 29 მილიონი ლაიქი აუ ხა მე გონდა დავაჭერდა ამ შიდენს მაგას 8 გახდება თქო რა ერთი ლაიქი რო ყოფილიყო დარჩენილი და 800 რო მერვეასე მერვაასე რო ყოფილიყავი მაგარი იქნებოდა რო დაალაიქებ და წერთ კომენტარებში ხან ვიდეოზე მე ნამდვილი ლაიქი დატოვეთ და მაგით გავიგებთ YouTube-ი აკლებს თუ არა ლაიქებს მე კი ვიცი რო აკლებს მაგრამ თქვენს რო დაარწმუნდეთ რომ მართლა აკლებს აი მაგითომ დაწერეთ ეხა ვიღაცა მე 800 ლაიქი თუ დატოვეთ და 600 ლაიქია მეორე დღეს ესე იგი აკლებს YouTube-ი ან ორი მე 200 ლაიქი თუ დატოვე და მეორე დღეს 1900 თუ არის გეუნებით აკლებს და აი გაიგებთ ეხლა აკლებს თუ არა რეალურად ეს ვიდეო ვიცი ძალიან მაგარი ვიდეოა ეს არის ერთით განმარტება იმისი თუ როგორ უნდა გადააქციო რაღაცა ელემენტარული ვიდეო უფრო მასშტაბურად თუ გადაიღო ბევრად მეტი ნახვარო იქნება მაგის განმარტება ეს ყველაფერი ნუ მგონი ამან შემოიღო ეს ტრენდი ლაიქების ამბებში რო უყურებს ლაიქს და ვაუ რა ამბავი ლაიქია უნდა ბევრჯერ მინახია მე სხვადასხვა თემატიკებზე რომ რაღაცა სხვაასგან ნახულობენ ბევრი ლაიქი აქვს და მოდი მეც გავიმეორებ და შემსას ბევრი ლაიქი იქნება და ამას შემოიღო ტრენდი ლაიქების ნახვა ის თუ ამას არ შემოუღია ეგ ტრენდი და კომენტარით ნამდვილ TikTok მაყურებლებო ნუ ეს ძალიან მაგარია ძალიან გენიალურია ძალიან ელემენტარული პოსტა თავისთვის ეკოდა ვიღაცა და ის წავიდა და მთელი ციკლი სერიოზულად გადაიღო და საბოლოოდ ყველაზე ბევრ ლაიქიანი ვიდეო თელ ჩემი რეაქციიდან 54 მილიონ 100 ლაიქი ვერც აქვს შევძელი 2200 გამხდარიყავი არ გამომდის რა ლაიქებს ამბებში მოდი ვნახოთ რა ხდება ყველაზე ბევრ ლაიქიან ვიდეოზე ანუ ჩემი რეაქციიდან უფრო მეტ ლაიქენები თუ არსებობენ აზია რა უბრალოდ აი ჩემი რეაქციიდან ყველაზე მეტ ლაიქენი ეს არის ვნახოთ რა ხდება აქ რა მისაუცრებ ეს ელოდი დრაკონები გეგონა ეხა გაფრინდებდნენ არა აი ესე ეს შე მორჩი აი სარი რო გენიალურობა სიმარტივეობაშია თუ რაღაც ეგეთი ხო არის მოკეთე ეს იყო რეაქცია ბევრნახვიანი უცხოელების TikTok-ებზე აი ესეთი საოცარი სათაურით მოკეთე თუ მოგიწონთ ლაიქი ვერ დაიშიროთ როგორც იქხარით 2000 ლაიქი რო კიდე გავაგზავნოთ ხომ ესეთი რეაქციები და უცებად დამწერეთ კომენტარებში ქართული TikTok-ერის არხი რომელიც რეაქციას გინდა რომ ნახოთ ჩემს ვიდეოში შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში ნახო მადი